დედა არის პირველი შენი პარტნიორია დედა და პირველი აღქმა უსაფრთხოების. არა, ჩვენ ძალიან დიდი ბმა გვაქვს, მაგრამ ეს იყო თავიდანვე წარმოიდგინე პატარა, ნუციკო უკვე იბრძოდა როგორ სიცოცხლის. მე თვითონაც ესე სეპარაციით ვარ დედასთან დაბადებული. კი, და ამიტომ ეგეთი გოგოები ძალიან გვიან სწავლობენ იმას, რომ უბრალოდ შეიძლება ხანდახან მოდუნდე და ითხოვო და იზრუნებენ შენზე და არ ქონდეს შეგრძნება, რომ აი მე ეხა რომ დამაყვედრო მაგალითად ან ჩემთვის რო რესურსი არ იყოს. სხვათა შორის ძალიან ბევრი ადამიანის შემთხვევაში, აი ეს ახლა მეც პრაქტიკაზე რაც მინახავს და ხშირად უთქვამთ აი მშობლებს მოკლედ, რომ აი დედა ჩემიც ამბობს ხოლმე, რომ აი რამდენი რამე არ ვიცოდი თურმეო, აი თუნდაც ფეხმძიმობაშიო, რაც უნდა გამეთვალისწინებინაო და აი თუნდაც მაგალითად როცა დავიბადე მე, მივხვდი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ლაგდება რაღაცნაირად ძალიან საინტერესო კანონზომიერებით, როცა შენ იბადები და დედას რაღაც მიზეზით შენზე ზრუნვის საშუალება არ აქვს, იმიტომ რომ რომელი დედა არის ეხა ისეთი, რომელიც რა ვიცი, არ იზრუნებს გააზრებულად, ხო, თავის შვილზე, მაგრამ ხდება, ლაგდება ისე სიტუაციები სამყაროში, რომ შეიძლება შენ აღმოჩნდე სეპარირებული. გადაცემის სპონსორია ფინო. ფინო, როცა სახლში სიმყუდროვეა.